აი, როდესაც აწყდება ქრისტე იმ რელიგიურ ადამიანებს, რომელთა რელიგიაც მთლიანად, ანუ სარწმუნოება მოწოდებული იყო იმისათვის, რომ მათ ამ რელიგიის მქონე ადამიანებს ქრისტე ეცნოთ, როდესაც მათ პირისპირ ეჯახება, აღმოაჩენს, რომ ისინი ვერ ცნობენ ქრისტეს, ვერ ცნობენ. მთელი მათი სარწმუნოება, მთელი მათი სარწმუნოება იყო სიმბოლო პირდაპირი მინიშნებების ჩათვლით, რომ ქრისტე უნდა ეცნოთ. პირდაპირ მინიშნებების ჩათვლით, თუ როდის უნდა დაბადებულიყო, რომელ ეპოქაში უნდა დაბადებულიყო, როგორი უნდა ყოფილიყო. ყველაფერი, ყველაფერი წერია ძველ აღთქმაში. ვერ იცნეს. და როდესაც ისინი ეკითხებიან თუ რა ხელმწიფებით ეს ძალაუფლება, როცა ის ძალაუფლებით იქმს რაიმეს უფალი, ეს ძალაუფლება მას საიდან აქვს? მერე უფალიც ეკითხება, გახსოვთ, ნათლისმცემლის იოანესი ზეცით იყო თუ კაცთაგან? ისინი პასუხობენ, რომ არ ვიცით საიდან იყო, ზეცით თუ კაცთან. და გახსოვთ უფალი როგორ ეუბნება, არც მე გითხრათ თქვენ რომელი ხელმწიფებითა ვიქმ ამას. ანუ უფალი საკუთარ თავს არ უცხადებს, ესე იგი კი არ უმალავს. ნახეთ რა საინტერესოა. ეუბნება, მეც არ გეტყვით, როგორი რომელი ხელმწიფებით აკეთებ ამას? და იონე ნათლისმცემელი საიდან იყო, ზეციდან თუ, ანუ მას ღმერთი ალაპარაკებდა თუ თავისით რაღაცას ცდილობდა, საიდან იყო? ამბობენ არ ვიცით. არ ვიცით, არ ვიცით, მათ რა თქმა უნდა არ უნდათ, რომ ზეციდან იყოს და არც ვიქრობენ ესე, მაგრამ ამის თქმის ეშინიათ, იმიტომ რომ ხალხს ჯეროდა, რომ იონ ნათლისმცემელი წინასწარმეტყველი იყო, იმიტომ რომ ძალიან წმინდა ცხოვრები ცხოვრობდა. ვერ გაბედეს მასე აუგის თქმა, ვერ გაბედეს, რომ იგი უღმერთო იყო, მოდი ესე ვთქვათ, და საკუთარი თავით ლაპარაკობდა მხოლოდ, ეს ვერ გაბედეს. ამიტომ ამბობენ არ ვიცით. და როცა უფალი ეუბნება, რომ არც მე გითხრათ რომელი ხელმწიფებით ვაკეთებ ამას, ანუ არ გეტყვით მე ვინა ვარ. ჩვენ ხო ვიცით, რომ წმინდა წერილში ბევრ ადგილას ამბობს თუ ვინ არის, და სწორედ ამიტომაც კლავენ. მაგრამ ეს არ გეტყვით მე ვინა ვარ ნიშნავს იმას, რომ აზრი არ აქვს, რომ ზგითხრა მაინც ვერ გაიგებ. მერე იტყვის და მოკლავენ, ვერ იგებენ. რატომ? იმიტომ რომ იმისათვის, რომ ქრისტე შევიმეცნოთ, ჩვენი შემეცნების უნარების მეტამორფოზა უნდა დაიწყოს. ჩვენმა პიროვნულმა არჩევანმა სწორად უნდა იმუშაოს. და თუ ჩვენი პიროვნული არჩევანი არასწორად მუშაობს, ანუ ჩვენი შემეცნების უნარები თუ არასწორად არის მიმართული, ანუ თუ ეს მეტანოი არ ცვლილება, თუ არ ხდება ჩვენში, მაშინ ჩვენი მხრიდან შეუძლებელია ქრისტეს შემეცნება, ქრისტეს ცნობა შეუძლებელი ხდება. ადამიანს თუ სულს, და განსაკუთრებულად ახლა ჩვენთვის, ჩვენ ხო ფიქრობთ, რომ ჩვენში მოხდა ეს მეტანოია, მაგრამ ეს არასწორი გამოთქმა, მეტანოია არ ხდება ერთჯერადად, ის პროცესია. ამიტომ შეიძლება ადამიანში დაიწყოს ეს პროცესი, მაგრამ სადღაც შეჩერდეს და პირიქით უკანას წამოვიდეს. ანუ ეს არის პროცესი. და მეტანოიას, ანუ გონების ცვლილების, ანუ სინანულის ერთ-ერთი აუცილებელი პირობა არის, რაც თანმდევია სინანულის, არის სიწმინდე. სიწმინდე არის, ნუ ორი გაგება, ბევრი გაგება შეიძლება ქონდეს სიწმინდე. სიწმინდე როგორც განწმენდილი ადამიანის მდგომარეობა, განღმრთობილი ადამიანის მდგომარეობა, როცა ის სასუფეველში შედის და ცხონდება, ჩვენ სამწუხაროდ ასეთები ვერა ვართ, და სიწმინდე როგორც ადამიანის პიროვნული არჩევანი, როდესაც ის ღვთის ნებისადმი დამორჩილებას ცდილობს. ადამიანის სწორად გაკეთებული პიროვნული არჩევანი, რომელსაც ჯერ ბუნება ვერ მისდევს, ბუნება უწმინდური მაქვს, მაგრამ პიროვნული არჩევანი წმინდა მაქვს, იმიტომ რომ ღვთის ნების ცხოვრებას ცდილობ. ასეთი ადამიანების ზიარება არის შესაძლებელი, ხშირად ვამბობთ, წმინდაა წმინდათა, წმინდაა უფალი წმინდათათვის, ანუ ჩვენთვის, თუ ჩვენ პიროვნული არჩევანი სწორად გავაკეთეთ და ღვთის ნების ცხოვრებით მიხედვით ცხოვრობთ. ამიტომ სიწმინდე არის სავალდებულო თვისება თითოეული ჩვენგანისათვის. ჯერ კიდევ არ განწმენდილებისათვის, ჯერ კიდევ არ განღმრთობილებისათვის, ჯერ კიდევ ცოდვილებისათვის აუცილებელია სიწმინდე, რომ ჩვენს აქ დგომას აზრი ქონდეს, სიწმინდე როგორც ჩვენი პიროვნული არჩევანი.